თუ გაწუხებთ ღვიძლთან და ნაღვლის ბუშტთან დაკავშირებული პრობლემები. გთავაზობთ ბაყაყურას ექსტრაქტის და კურკუმას სპეციალურად შემუშავებულ უნიკალურ კომბინაციას. ჩვენი ფორმულა არის ბაყაყურას და კურკუმას ანტიოქსიდანტური თვისებების საგულდაგულოდ შერჩეული ბალანსი, რომელიც შექმნილია იმისთვის, რომ თქვენს ღვიძლს და ნაღვლის ბუშტს მიაწოდოს ყველაფერი, რაც აუცილებელია მათი ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად. გააუმჯობესეთ თქვენს ღვიძლზე და ნაღვლის ბუშტზე ზრუნვა ბაყაყურა კურკუმის სწორად შერჩეული ნაზავით. ამ მხრივ ბაყაყურა ძლიერი დამხმარეა, მაგრამ როდესაც ის შერწყმულია კურკუმასთან, მათი ეფექტი განსაკუთრებით გაძლიერებულია. კურკუმინი ძლიერი ანთების საწინააღმდეგო და ანტიოქსიდანტური თვისებებით გამოირჩევა, რაც აძლიერებს ბაყაყურას დამცავ თვისებებს. ერთად ისინი ქმნიან ძლიერ ალიანსს ორგანიზმში მიმდინარე ანთებითი პროცესების წინააღმდეგ. წარმოდგენილი პროდუქტი სისხლში ცუდ ქოლესტერინსაც ამცირებს და დადებითად მოქმედებს სისხლის მიმოქცევაზე, რაც სასარგებლო გავლენას ახდენს გულისა და სისხლძარღვების ჯანმრთელობაზე. სილიმარინი ბაყაყურას ყველაზე სასარგებლო ნაწილია. მცენარე დაახლოებით 70-80% სილიმარინს შეიცავს, ის არის ბაყაყურას ძირითადი კომპონენტი. ბაყაყურა შეიცავს უამრავ ვიტამინს, აგრეთვე ფლავონოიდებს და კაროტინოიდებს, ფერმენტებს და სხვადასხვა მაკრო თუ მიკროელემენტებს. ზოგიერთი მათგანია: მაგნიუმი, კალიუმი, მარგანეცი, კალციუმი, რკინა, თუთია, სელენი, ქრომი. სილიმარინი ხელს უწყობს ღვიძლის უჯრედების რეგენერაციას. ამის განსაკუთრებული საჭიროება მაშინ დგება, როცა ღვიძლი ტოქსინების, ალკოჰოლის და წამლების ზემოქმედების შედეგად გარკვეული დონის დაზიანებას ღებულობს. სილიმარინი ასტიმულირებს ნაღვლის წარმოქმნას და გადინებას, რაც ხელს უწყობს ღვიძლისა და ნაღვლის ბუშტის ფუნქციის ნორმალიზებას, აუმჯობესებს საჭმლის მონელებას და ხელს უშლის ნაღვლის ქვების წარმოქმნას და ქოლეცისტიტის განვითარებას. აირჩიეთ ბაყაყურას ექსტრაქტს სილიმარინის და კურკუმას უნიკალური კომბინაცია და უზრუნველყავით თქვენი ღვიძლის საუკეთესო დაცვით. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის დამზადების და შეფუთვის ადგილი, ამერიკის შეერთებული შტატები. წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.